პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. ფილმშვიდობისა ქრონიკაში 11 საათზე თქვენ ნახავთ. აქცია საკანონმდებლო ორგანოსთან ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ვიზიტის დასრულებიდან რამდენიმე საათში ოპოზიციამ პარლამენტის პიკეტირება დაიწყო. როდის გამართება დიალოგის მორიგი რაუნდი და რა საკითხები განიხილება მოლაპარაკებების მაგიდის გარშემო. საარჩევნო კოდექსზე მომუშავე ჯგუფის მიერ მომზადებულ კანონპროექტთან დაკავშირებით პარლამენტში ბრიფინგი გამართება. პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. მოლაპარაკებების განახლებიდან რამდენიმე საათში ოპოზიციამ ქუჩის პროტესტი დაიწყო. პარლამენტის შენობის პიკეტირების მცდელობა სამართალდამცველებთან დილით დაპირისპირება მოხდა. სიტუაცია საკანონმდებლო ორგანოს ერთ-ერთ შესასვლელთან მას შემდეგ დაიძაბა, რაც ოპოზიციის ლიდერებს და მათ მხარდამჭერებს პოლიციამ გზის გადაკეტვის უფლება არ მისცა. ინციდენტის დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა აქციის რამდენიმე მონაწილე ტერიტორიას განარიდეს. Нино Аргулиани мушаობს ადგილზე და ის პირდაპირ ეთერშია. Нино, რა ხდება ამ დროისთვის საკანონმდებლო ორგანოს შესასრულებთან? ლევან, ევროპული საბჭოს პრეზიდენტის თან გამართული კონსულტაციები და რამდენიმე საათში ოპოზიცია ქუჩაში გამოდის და სწორედ ამ წუთებში პარლამენტის შესასვლელებთან მართავენ აქციებს. აქ სხვადასხვა პარტიებს სხვადასხვა შესასვლელები აქვთ ჩაკეტილი და შეიძლება ითქვას, რომ დეპუტატებს საშტოვნებით და შეძახილებით აცილებენ. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ფორმით კიდევ ერთხელ ითხოვენ ახალ არჩევნებს და ასევე ითხოვენ იმ ადამიანების გათავისუფლებას, რომელსაც ავად პოლიტპატიმრებს უწოდებენ. მაყურებელმა იცის, რომ ასეთები არიან გიორგი რურუა და ნიკა მელია. სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ამდრომდე რჩებიან საკანონმდებლო ორგანოსთან. ჩვენ ახლა ჩიტაძის ქუჩაზე ვიმყოფებით, სადაც ერთ მხარეს დგანან აქციის მონაწილეები და სამართალდამცველები მათ არაძლევენ გზის გადაკეტვის შესაძლებლობას. ასევე მეორე მხარეს შესასვლელთან, საიდანაც დეპუტატები გადაადგილდებიან, დგანან სამართალდამცველები და იცავენ შესასვლელს შეიძლება ითქვას აქციის მონაწილეებისგან. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით ამ დროისთვის საპროტესტო აქციაზე დაკავებულია 7 პირი, 7-ვე დაკავებულია სამართალდამცველების დაუმორჩილებლობისთვის. ასეთი სიტუაცია ახლა აქ ჩიტაძეზე, თუმცა უნდა ითქვას, რომ პარლამენტის ყველა შესასვლელთან ზუსტად ანალოგიური სიტუაცია. აქ ამდრომდე რჩებიან როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ლელოს, ევროპული საქართველოს და სხვა პარტიების წარმომადგენლები და ჯერჯერობით მათგან უცნობია, როდის დასრულდება ეს აქცია, რომელიც რამდენიმე საათია უკვე გრძელდება. პროტესტი არის ის ფორმა, რომელიც დიახ ახდენს ზეწოლას გარკვეულწილად ხელისუფლებაზე. ეს პროტესტი გაგრძელდება. ჩვენ რაც გვაქვს დაგეგმილი აქციები, ყველაფერი ძალაშია, არც ერთი აქცია არ გავგვიუქმებია. თუ ხელისუფლებას სურს რეალურად, რომ დაიწყოს დიალოგი, ჩვენ მზად ვართ და ის საკითხები ჩამოწერილი არის, რომელიც უნდა განიხილოს და პირველი მათ შორის, რა თქმა უნდა, არის პოლიტპატრულების გათავისუფლება. ამ წუთას მე დავინახე, რომ დააკავეს მესოგაზდელიანი და ზუსტად ვერ დავინახე კიდე რამდენიმე ჩვენი აქტივისტი. ნახოთ რა მუხლით არის. აბსოლუტურად ჩემთვის გაუგებარია, რის გამო დააკავეს ისინი. ყველა შემთხვევაში ეს აქცია არის შვიდობიანი, არაძალადობრივი. ადრე თუ გვიან მოხდება რა თქმა უნდა შეთანხმება, იმიტომ რომ როგორც უნდა წავიდეს პროცესები, ბოლოს მაინც მოლაპარაკებების მაგიდასთან მივალთ და ბოლოს მაინც მოგვიწევს ვადამდელი არჩევნების ჩატარება და თუ ხელისუფლება თვლის, რომ ქვეყანაში არ არის კრიზისი, მას ჩაატაროს ვადამდელი არჩევნები, მიუშვას ხალხი ყუთებთან და იქ გამოჩნდება ყველაფერი. ბუნებრივია შეფასებები უკვე მოვისმინეთ საკანონმდებლო ორგანოში, სადაც ამ დროისთვის იმყოფებიან ქართული ოცნების დეპუტატები, მართველი გუნდის წევრები ოპოზიციას დესტრუქციულ ქმედებებში ადანაშაულებენ და ამბობენ იმასაც, რომ ოპოზიციას უბრალოდ საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა ეზარება და გარეთ განვითარებული პროცესები სწორედ ამას უკავშირდება. გუში მთელი დღის განმავლობაში ყველა მხარეს შალ მიშელი არწმუნებდა, რომ უნდა გადასულიყო მოლაპარაკებები კონსტრუქციულ ფორმაში და დღეს ჩვენ ამის საპასუხოდ და ამის საპირისპიროდ ვნახეთ მათი უკიდურესად დესტრუქციული მოქმედება. ანუ პირობის დარღვევის პირველი პრეცედენტი უკვე ვნახეთ დღევანდელი პიკეტირების მცდელობის სახით. ეს არ არის სწორი საქციელი, ეს მოლაპარაკების პოზიტიურ შედეგთან ვერ მიგვიყვანს. ეს ნიშნავს უპასუხისმგებლობას ერთი მხრიდან, ჩვენ ამის მივხედავთ და ნებისმიერ შემთხვევაში მზად ვართ ბოლომდე მიყვეთ მოლაპარაკების პროცესს, რომ სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე დაიდოს პოზიტიური შედეგი. გუშინდელმა
მოვლენებმა კიდევ ერთხელ აჩვენა რადიკალურ ოპოზიციას, რომ რადიკალიზმი არ იქნება გამოსავალი. მაგრამ რადიკალურ ოპოზიციას სჭირდება გარკვეულწილად სახის შენარჩუნება, რომ მითონ მან რაღაცა წარმატებას მიაღწია, თავის მომხრეების გამხნევება და ეს, ასე ვთქვათ, შემოსასვლელებში ადამიანთა ჯგუფების შეკრება სწორედ ამას ემსახურება, რომელსაც ვიმეორებ, არანაირი რეალური ზეგავლენა და არანაირი რეალური მიზანი ამ მდგომარეობის გაუმჯობესების მიმართულებით არ აქვს. არ გასულა რამდენიმე საათი და ოპოზიცია უკვე არ გვევს იმ ძირითად პრინციპს, რომელზეც შეთანხმება იყო და რომლის მიზნითაც გაიმართა გუშინდელი შეხვედრა. ხედავთ, რომ პარლამენტის წინ ხდება პიკეტირება და რიგი ვიწრო ძალიან რადიკალურად განწყობილი ოპოზიციური წარმომადგენლები ხელს უშლიან საკანონმდებლო ორგანოს მუშაობაში, თუმცა რა თქმა უნდა ეს ვერ იქნება ძირითადი ჩვენი საქმიანობის ხელშემშრელი ფაქტორი და უკვე გარკვეულწილად შევეგუეთ ამ უპასუხისმგებლო დამოკიდებულებას. ერთადერთი ახსნა შეიძლება გქონდეს ის, რომ ოპოზიცია ძალიან ეზარება მუშაობა და იმისთვის, რომ ისინი არ შემოვიდნენ პარლამენტში, სხვადასხვა მიზეზებს იყენებენ. შარლ მიშელმა რამდენიმე თვიანი გაყინული პროცესის შემდეგ ოპოზიცია და მართველი გუნდი მოლაპარაკებების მაგიდასთან დასვა, თუმცა როგორც მაყურებელი ხედავს, რამდენიმე საათში ოპოზიცია ისევ ქუჩაში გამოვიდა და ისევ ახალ არჩევნებს და ამ ნიკამელიას და გიორგი რურუას გათავისუფლებას ითხოვს. შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიცია ჯერ შეთანხმებას არ ელოდება. ასეთი ამ დროისთვის არსებული სიტუაცია საკანონმდებლო ორგანოს შესასრულებთან ბუნებრივია ჩვენ ვრჩებით ადგილზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად მივაწვდით მაყურებელს ინფორმაციას. პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან ნინო არღვლიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მართველ გუნდსა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებები ახალ ეტაპზე გადავიდა. პოლიტიკური სპექტრი უკვე დიალოგის მორიგი რაუნდის ჩანიშვნის მოლოდინშია. დაპირისპირებულმა მხარებმა უკვე სასურველია შეთანხმებას ორი კვირის ვადაში მიაღწიონ. სოფო ბერიძე გაგვაცნობს მხარეთა პოზიციებს და ის პირდაპირ ეთერშია. ლევან, ცოტა ხნის წინ გუშინდელის შეხვედრის დეტალები მედიისთვის განმარტა ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა მამუკამ დინარაძემ. დეტალურად ისაუბრა, შეიძლება ითქვას, იმის შესახებ, რასაც გუშინდელის შეხვედრა შეეხებოდა და რაც შეიძლება მედიისთვის საჯარო იყოს. ქართული ოცნებიდან მთავარი გზავნილი არის ის, რომ ახლა დაპირისპირებულ მხარეებს შორის დიალოგი ახალ ეტაპზე გადავიდა და რომ სასურველია შეთანხმებას მხარეებმა ორი კვირის ვადაში მიაღწიონ. აღსანიშნავია ის, რომ როგორც მამუკამ დინარაძე ამბობს, ოპოზიცია გუშინდელის შეხვედრა ადრის შემდეგაც შეეცადა გარკვეულ პოლიტიკურ სპეკულაციებს, როდესაც მათ საუბარი დაიწყეს ახალი არჩევნების თაობაზე, რადგან მამუკამ დინარაძე ამბობს, რომ გუშინდელ შეხვედრაზე არ ყოფილა საუბარი ახალ საპარლამენტო არჩევნებზე და აქ ქართული ოცნების პოზიცია რჩება უცვლელი, რომ ახალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში, თუ ოპოზიცია შეძლებს და საგამოძიებო კომისიის ფორმატში დაამტკიცებს ქართული ოცნების სასარგებლო თუნდაც 1%-იან გადახრასაც კი. მართველი პარტია დღეს უკვე იმაზეც საუბრობს, რომ მოლაპარაკებებს ხელს ვერ შეუწყობს ის აქტივობა, რომელიც ოპოზიციამ დაგეგმა პარლამენტთან შარლ მიშელის ვიზიტის დასრულებიდან რამდენიმე საათში და ისინი ოპოზიციას საკუთარ ოპონენტებს პირობის დარღვევაში ადანაშაულებენ. შეთანხმება შედგა იმაზე, რომ უნდა გაიხსნას ახალი ეტაპი მოლაპარაკებების. ახალი ეტაპი თავისთავში გულისხმობს იმას, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში ჩვენ უნდა მოვახერხოთ ერთმანეთთან, ვიპოვოთ გადაკვეთის წერტილები და შეთანხმება უნდა დასრულდეს პოზიტიური შედეგით. შეხვედრიდან გამოსულმა ჩვენმა ოპონენტებმა სცადეს სპეკულირება და საზოგადოების დარწმუნება იმაში, რომ თითქოს იქ რაღაც ვადამდელ და რიგარეში არჩევნებზე იყო საუბარი, პირიქით ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი არ არის. გუში მთელი დღის განმავლობაში ყველა მხარეს შარლ მიშელი არწმუნებდა, რომ უნდა გადასულიყო მოლაპარაკებები კონსტრუქციულ ფორმატში და დღეს ჩვენ ამის საპასუხოდ და ამის საპირისპიროდ ვნახეთ მათი უკიდურესად დესტრუქციული მოქმედება. ანუ პირობის დარღვევის პირველი პრეცედენტი უკვე ვნახეთ დღევანდელი პიკეტირების მცდელობის სახით. ოპოზიციის რადიკალური ნაწილი სულ სხვა, ასე ვთქვათ, განვითარებას მოელოდა გუშინდელის შეხვედრის შემდეგ. მაგრამ ჩვენ გუშინ დავინახეთ, რომ შუამავალმა ევროსაბჭოს პრეზიდენტმა აბსოლუტურად სხვა რეჟიმში გადაიყვანა ეს ურთიერთობა, როდესაც მან თქვა,
რომ არ შეიძლება არსებობდეს გარკვეული რადიკალური მოთხოვნები, შეიძლება არსებობდეს მხოლოდ და მხოლოდ დიალოგის ფორმატი და მან მიანიშნა კიდევაც დიალოგის ფორმატის ადგილიც, ანუ კონსტიტუციური ველი, საპარლამენტო ველი. იქნა მიღებული ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება დიალოგის შესახებ, რომ დიალოგი განახლდება მხარეებს შორის. ასევე იქნა ჩამონათვალი გაკეთებული იმ, ასე ვთქვათ, წუხილების და იმ მოთხოვნების, რომელიც რადიკალურ ოპოზიციას ისედაც ჰქონდა ხელისუფლების მიმართ. და ჩვენ ნამდვილად ჰქონდა და გვაქვს დღესაც ვინარჩუნებთ პოზიტიურ განწყობას, მიუხედავად დღევანდელი პიკეტირებისა, რომელიც აშკარად კონტრპროდუქტიული არის. გუშინდელის შეხვედრის შემდეგ ვიცით, რომ უკვე არსებობს ჩარჩო დოკუმენტი 6 პუნქტიანი ჩამონათვალი საკითხებისა, რომლის ირგვლივაც მხარეები მზად არიან დიალოგისათვის. ოპოზიცია ამბობს, რომ აქ მათი კომპრომისი არის პლებისციტზე დათანხმება. ოპონენტები ამბობენ იმასაც, რომ გუშინ იყო კარგი შეხვედრა და ახლა თუ კარგ შეხვედრას კონკრეტული ნაბიჯები მოყვება, ასეთ შემთხვევაში ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ პოლიტიკური პროცესი ნორმალურ პროცესში გადაინაცვლებს. ოღონდ ირწმუნებიან, რომ დღევანდელი მათი პიკეტით სწორედ ამ კონკრეტულ მიზანს ემსახურება. ასევე ოპოზიციისთვის კვლავ მთავარ საკითხად რჩება იმ ადამიანების გათავისუფლება, რომელსაც თავად პოლიტპატიმრებს უწოდებენ. საუბარია ნიკა მელიასა და გიორგი რურუაზე. რომ ნახეთ, რომ არსებითად სხვა დონეზე გადავიდა მოლაპარაკებები, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ჯერ ბოლოსმდე შორია, კი დღის წესრიგში არის შეტანილი პოლიტპატიმრებისა და იმის, რა ქვია, რიგარეში არჩევნების საკითხი, მაგრამ ჯერჯერობით ხელისუფლება არ არის მომწიფებული, ამიტომ საზოგადოებრივი წნეხი, აქციები, პიკეტები აუცილებლად გაგრძელდება. ჩვენი მოცანაა, რომ ეს ნაბიჯები გადაიდგას მთავრობის მხრიდან და კარგი დღე იყო გუშინ ამისთვის, მაგრამ ნაბიჯები ჯერ ხო გადადგმული არ არის, ჯერ უბრალოდ პირველი დღე იყო, როცა მთავრობა დათანხმდა იმ საკითხზე საუბარს, რადგან აქამდე იძახდა, რომ არ დავთანხმდებით. და აქ არ არის საუბარი რაღაც გრძელვადიან რუტინულ მოლაპარაკებებზე, სანამ პოლიტპატიმრები ციხეში არიან. ეს უნდა მოხდეს კარგი აგებით ძალიან შემჭიდროებულ ვადებში. სხვა რანგში აიწია მოლაპარაკებამ, უშუალოდ ბატონ შარმიშელი იქნება ჩართული იმაში, რომ მონიტორის გაუწევს და შეთანხმება მოხდეს და მათაც შეუძლიათ საკუთარი მოსაზრებები ვიდადონ მხარეებს შორის ინადების თვალსაზრისით. ამიტომ პრინციპული იქნება, ვინ რა პოზიციას დაიჭერს. მე მზადოა, რომ მოვისმინო ყველა წინადადება, მაგრამ ჩვენ უთხარით ასევე, რომ პატიმრებს ციხეში ვერ დავტოვებთ. ეს ჩვენთვის ალსახაა. მთელ ამ პროცესში კომპრომისისათვის მზაობას ვაჩვენებდით და ეს გამოიხატა ზუსტად იმაში, რომ ჩვენს მოთხოვნებში ერთ-ერთი ვარიანტი გაჩნდა პლებისციტი და პლებისციტი შეიძლება იყოს სწორედ კომპრომისული გამოსავალი ამ ვითარებიდან. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტმა გაყინული პოლიტიკური პროცესი დაძრა. დაპირისპირებულ მხარეებს შორის გუშინვე შედგა შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში თავად სტუმრის მონაწილეობით, ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრის მონაწილეობით და ახლა მთავარია, როგორ გაგრძელდება აღნიშნული პოლიტიკური პროცესი. სავარაუდოა, რომ დაგეგმილია ყოველ შემთხვევაში, რომ მხარეები შეთანხმებამდე ორი კვირის ვადაში უნდა მივიდნენ. მადლობა ქრონიკის ეთერში, სოფო ბერიძე საუბრობდა. ახალი პოლიტიკური რეალობა ქვეყანაში ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ვიზიტმა განაპირობა, რასაც წინ უძღოდა მხარეებს შორის ორბელიანების სასახლეში 2 საათიანი მოლაპარაკებები. შეხვედრაზე მართულ გუნდს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი წარმოადგენდა. შეფასებები ერთობლივ ბრიფინგზე გაკეთდა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა თქვა, რომ დიალოგის ფარგლებში ყველა შეკრება მნიშვნელოვანი ნაბიჯია. პრემიერ-მინისტრმა კი იმედი გამოთქვა, რომ ოპოზიცია კონსტრუქციულ რეჟიმში გააგრძელებს მუშაობას. საქართველოში აღდგა პოლიტიკური დიალოგი. ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ოპოზიციის ლიდერებთან და მთავრობასთან, პრემიერ-მინისტრთან. ჰქონდა შესაძლებლობა მოგვესმინა ერთმანეთისთვის და გაგვეგო, რომ არსებობს უამრავი რთული საკითხი, რომელიც უნდა გადაჭრან პოლიტიკურმა პარტიებმა. მე შევთავაზე ევროკავშირის მხარდაჭერა იმისთვის, რომ დავადგინოთ ყველა დადებითი ძალისხმევა და სხვადასხვა ელემენტები. ორ კვირაში ბრიუსელში ასოცირების მორიგი საბჭო გვექნება საქართველოსთან. განვიხილავთ, თუ რა პროგრესია მიღწეული სხვადასხვა რთულ საკითხებზე, თუმცა მნიშვნელოვანი გზავნილი იქნება ის, რომ ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეების ინტერესების დაცვა. ამ ქვეყანაში უამრავი გამოწვევაა: ეკონომიკური, სოციალური პრობლემები, COVID-19, უსაფრთხოება და სტაბილურობა. სწორედ ამიტომ დაუყოვნებლივი აუცილებლობაა, რომ გადაიჭრას პოლიტიკური კრიზისი. ამიტომ ვამაყობ, რომ დღეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა სწორი მიმართულებით. ეს არნიშნავს, რომ ყველაფერი გადაიჭრა და რომ რთული საკითხები აღარ არსებობს პოლიტიკურ მხარეებს შორის, თუმცა არსებობს პოლიტიკური სურვილი, პოლიტიკური დიალოგისადმი და პოლიტიკური გამოსავლის მოძებნისადმი. ვიმშელეთ
თეორიის საკითხებზე, რომელიც იმ განსხვავებებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს მართულ პარტიას, ხელისუფლებას და ასევე ოპოზიციას, უნებრევია ჩვენ გვაქვს პრინციპული პოზიციები გარკვეულ საკითხებზე, რომელზე ჩვენ გაგვაჩნდა ჩვენი არგუმენტირებული მოსაზრება, ასევე მოვისმინეთ თითოეული წარმომადგენლისგან, თითოეული მონაწილისგან მათ მიერ დასმული შეკითხვები და მე მათ რა თქმა უნდა გავეცი პასუხი. ასევე ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ეს დიალოგი გაგრძელდება. მე რა თქმა უნდა მექნება კონსულტაციები პარტიის პოლიტიკურ საბჭოსთან და რა თქმა უნდა ჩვენ შემდგომ ნაბიჯზე ჩამოყალიბდებით და ამის თაობაზე საზოგადოებას ვაცნობთ ჩვენს პოზიციას. ასევე მინდა გითხრათ, რომ ევროპის საბჭოს პრეზიდენტის მოწოდება და რეკომენდაცია რჩევა იყო ის, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში ჩვენ ყველამ ერთად ოპოზიციამ, პოზიციამ, ხელისუფლებამ გამოვნახოთ საერთო ენა, რომელიც საუკეთესოდ ემსახურება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესს. მე კიდევ ერთხელ განვაცხადე შეხვედრაზე, რომ ჩვენ უნდა გამოვნახოთ შესაძლებლობა და ისეთი ეროვნული იდეა, საერთო ასე ვთქვათ იდეა, რომელიც გაგვაერთიანებს, რომელიც ჩვენს ხალხს გააერთიანებს და ჩვენს ერს გააერთიანებს. ეს არის ის, რაც შეირდება ყველაზე მეტად ჩვენს ქვეყანას დღეს. საერთო ეროვნული კონსენსუსი, საერთო ეროვნული თანხმობა რეალურ კონკრეტულ საკითხებზე და არა იმ განსხვავებზე, რომელიც ჩვენ შეიძლება გქონდეს. პოლიტიკური დიალოგი განახლდა მოლაპარაკების მაგიდაზე 6 მთავარი საკითხი დევს, მათ შორისაა პოტენციური ადრეული არჩევნები, მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა და პარლამენტში ძალთა გადანაწილება. ამ რეალობით ოპოზიცია კმაყოფილია, მართული გუნდის ოპონენტები აცხადებენ, რომ ყველა ეს საკითხი მნიშვნელოვანია საქართველოში პოლიტიკური კრიზისის ნორმალიზაციისთვის. ჩვენ ქონდა ძიმე ცხადია შეხვედრა, ეს არ იყო მარტივი შეხვედრა. ჩვენ ვიცით, რომ ქვეყანაში ვითარება არის უკიდურესად დაძაბული და ჩვენს ევროპელ პარტნიორებს ძალიან კარგად ესმით, რომ ან ჩვენ ეხლა მოვძებნით გზას ამ პოლიტიკური კრიზისის დასაძლევად, ან ვითარება, რომელიც ჩვენს ქვეყანაში შეიქმნება უახლოეს მომავალში, იქნება კიდევ უფრო მძიმე. ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის გასაგებია, რომ თუ ჩვენ გვსურს, რომ მივაღწიოთ შედეგს, ორივე მხარემ შესაბამისად უნდა დააფიქსიროს პოლიტიკური ნება იმისთვის, რომ ეს შეთანხმება იქნას მიღწეული. შევიმუშავეთ ჩარჩო, რომელშიც შედის ყველა საკვანძო საკითხი და ეს არის მისი ინიციატივა, ძალიან პოზიტიური ინიციატივა. ეს არის ის ჩარჩო საარჩევნო რეფორმასთან, სასამართლო რეფორმასთან და სხვა საკითხებთან ერთად, რომლის ნაწილია საკვანძო პოლიტიკური დაპატიმრებები და პოლიტიკური მართსაჯულები, მოდი ასე ვთქვათ, და ახალი არჩევნების საკითხი. ამიტომ ჩვენი პოზიცია არის უცვლელი. ხილი ოპტიმიზმი შეგვიძლია გქონდეს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ გადაწყვეტილია ყველაფერი, იმიტომ რომ არ გვისაუბრია კონკრეტულად ალტერნატიულ გადაწყვეტის გზებზე, მაგრამ ჩვენ ოპოზიციამ თქვით, რომ რა თქმა უნდა უარს არ ვიტყვით ასეთი ტიპის დიალოგზე, ასევე ხაზი გაუსვით, რომ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პოლიტიკური პატიმრების საკითხი და რიგარეში არჩევნების საკითხი. შესაბამისად მზაობა გამოვთქვით, რომ დიალოგში მივიღებთ მონაწილეობას. ასე შეთანხმება მოხდა, არის ისო, თვითონ ბატონ პრეზიდენტმა დადო პუნქტები, ანუ ჩვენთან საუბრის და ქართულ სამეფოსთან საუბრის შემდეგ პუნქტები, რომლის გარშემოც ის თვითონ მნიშვნელოვანია მოლაპარაკების გაგრძელება. დიალოგი არის ამ სიტუაციიდან ერთადერთი გამოსავალი, ეს გვესმის ჩვენს და ამას ყოველდღე საჯაროდ საუბრობდით. ეხლა მთავარი არის, რომ ამ 4 პუნქტის გარშემო, ამ 6 პუნქტის გარშემო რომ დავიწყებთ საუბარს, ხელისუფლებამ გამოიჩინოს მეტი კონსტრუქციულობა. კიდე ერთ რამეზე შევთანხმდით, რომ არ უნდა იყოს დღეს, ესე ვთქვათ, კუნთების თამაში. ვის უფრო ძლიერი პოზიცია, ვინ უფრო ძლიერია ქუჩაში, ვის უკავია ხელისუფლება, ამაზე აი ამ ესე ვთქვათ კონტების თამაშმა შეიძლება ეს ქვეყანა მიიყვანოს ძალიან ძიმე მდგომარეობამდე. ერთი საკითხის განხილვაზე არც უარი არ ყოფილა, მე ეს აღნიშნე, არც ერთ საკითხის დეტალებში არ შევცვლა. დღეს ამ მომენტისთვის პროგრესი არის ის, რომ არ არსებობს წითელი ხაზები. ჩვენ გვჭირდება მეტი დრო იმისთვის, რომ მეტი დიალოგი და მეტი ურთიერთგასვლა პოზიციების, კომპრომისზე ფიქრი ორივე მხრიდან შევძლოთ, რომ გამოვიყვანოთ ქვეყანა ამ კრიზისიდან. ჩვენი შეხვედრა სწორი მიმართულებით გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო, განცხადება ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის გამართული შეხვედრის შემდეგ Twitter-ზეც გამოაქვეყნა. მისივე სიტყვებით, ზოგიერთი საკითხი გადაუჭრელი რჩება, მაგრამ არსებობს ნება, რომ ყველა მხარესთან პოლიტიკური გადაწყვეტილება მოიძებნოს, ამბობს შარლ მიშელი.
თალადობრივმა პოლიტიკურმა კონფრონტაციამ გზა დიალოგს უნდა დაუთმოს. ყველა პოლიტიკური პარტია საქართველოს ინტერესებისთვის უნდა გაერთიანდეს. ამ განცხადებით ეხმაურება საქართველოში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებს ლიეტუვის პრეზიდენტი. იდანას ნაუსედა თვითერზე წერს, ციტირებ, მხარს უჭერ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მისია საქართველოში ახლა შუამავლობის დროა. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით პარლამენტში განცხადება კეთდება და მაშინ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. დავიწყოთ. მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, 4 თებერვალს პარტია მოქალაქეებმა და ქართულმა ოცნებამ ჩავატარეთ ბრიფინგი და მაშინ მოგახსენეთ, რომ იქნებოდა საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფი. რაც თავისუფლი იყო ჩვენ პარტიებს შორის გაფორმებული მემორანდუმის შესრულების პირველი ნაბიჯი. ასევე გახსოვთ, რომ ამ მემორანდუმს შემოერთნენ ევროპელი სოციალისტები. დღეს ჩვენ დგამთ მეორე ნაბიჯს და საქართველოს პარლამენტს წარუდგენთ საარჩევნო კოდექსში ცვლილებების პროექტს, რომელიც შემუშავდა სამუშაო ჯგუფში ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან კონსულტაციის საფუძველზე. ეს პროექტი ფუნდამენტურად დახვეწს როგორც საარჩევნო სისტემას, ისე საარჩევნო პროცედურებს და დაასრულებს ყველა სახის სპეკულაციას არჩევნებთან დაკავშირებით. მოკლედ წარმოგიდგეთ იმ ძირითად სიახლეებს, რომლებსაც ეს საარჩევნო რეფორმა ითვალისწინებს. კერძოდ, პირველი, გაიზრდება მუნიციპალიტეტების საკრებულოებში პროპორციული წესით არჩეული წევრების წილი, კერძოდ თვითმართველ ქალაქებში თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ფოთი, ბათუმი, ყოველ ერთ მაჟორიტარ წევრზე იქნება 4 პროპორციული წესით არჩეული წევრი, ხოლო სხვა მუნიციპალიტეტებში ყოველ ერთ მაჟორიტარ წევრზე იქნება 2 პროპორციული წესით არჩეული წევრი. მეორე, საარჩევნო ადმინისტრაციის ცენტრალური და საოლქო დონეები დაკომპლექტდება 8 პროფესიული და 9 პარტიული წევრით პარიტეტის პრინციპით, ანუ 1 პარტია 1 წევრი. მესამე, დაინერგება ამორჩეველთა ელექტრონული რეგისტრირება და საარჩევნო ბიულეტენების ელექტრონული დათვლის სისტემა. მეოთხე, აიგზალება უბნის დოკუმენტაციის დალუქვის შემდეგ საუბნო საარჩევნო კომისიის მიერ შესწორების ოქმის შედგენა. მეხუთე, აიგზალება საოლქო კომისიის მიერ შესწორების ოქმის შედგენა დოკუმენტაციის გახსნის და ბიულეტენების გადათვლის გარეშე. მეექვსე, მიუხედავთ იმისა, იქნება თუ არა საჩივარი, 73-ვე საარჩევნო ოლქში შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოვლინდება 5 უბანი, რომელიც გადაითვლება. ჯამში, საერთო ჯამში არჩევნებზე გადაითვლება 365 უბანი, რაც წარმოადგენს უბნების საერთო რაოდენობის 10%. შემდეგ გაიზრდება საჩივრების შეტანის და განხილვის ვადები. ასევე შესაძლებელი გახდება საჩივრის ელექტრონული ფორმით შეტანა, შესაძლებელი იქნება ცესკოს მიერ სამართალდამღვევის ოქმის შედგენაზე უარის გასაჩივრება სასამართლოში, აიკრძალება საარჩევნო უბნებიდან 100 მეტრიან რადიუსში ადამიანთა შეკრება და ამორჩეველთა აღრიცხვა, გაფართოვდება იმ საჯარო მოხელეების წრე, ვისაც ეკრძალება წინასაარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობა, აიკრძალება წინასაარჩევნო აგიტაციისთვის საჯარო მოხელეების სამსახურებრივი ნიშნით შეკრება. ეს გახლავთ ის პუნქტები, რომლებიც, როგორც მოგახსენეთ, ფუნდამენტურად შეცვლის ჩვენ საარჩევნო სისტემას და პროცედურებს. მემორანდუმის ერთადერთი საკითხი, რომელიც ამ ეტაპზე ღიად რჩება, შეეხება საარჩევნო ბარიერს. როგორც იცით, ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ საარჩევნო ბარიერის დაწევა კონსტიტუციით დღეს გათვალისწინებული 5%-იანი ბარიერიდან მაქსიმუმ 3%-ამდე, თუმცა ამისათვის საჭიროა, რომ პარლამენტში აქტიურად მუშაობდეს დეპუტატთა ის რაოდენობა 113 დეპუტატი, რომელიც საჭიროა კონსტიტუციის შეცვლისთვის. აქვე მინდა აღნიშნო, რომ რეფორმაზე მომუშავე სამუშაო ჯგუფი კვლავ გააგრძელებს მუშაობას. ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს დაახლოებით 2-თვიანი პერიოდი, მანამ სანამ პარლამენტი პროექტს მესამე მოსმენით მიიღებს. ამ პერიოდში ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამუშაო ჯგუფთან ერთად ვიმუშაოთ პროექტის დახვეწაზე და გარდა ამისა ჩვენ ამ პროექტს გავაგზავნით ვენეციის კომისიაში და ოდირში, რათა მათ წარმოადგინონ საკუთარი დასკვნა. კიდევ ერთხელ მოუწოდეთ პარტიებს, რომლებიც უარს ამბობენ საპარლამენტო მუშაობაში მონაწილეობაზე, პირადი და პარტიული ინტერესები გადადონ გვერდზე, შემოვიდნენ პარლამენტში და მონაწილეობა მიიღონ ამ მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტაში. მადლობა. მოგესალმებით სულ ყველას. დღეს ჩემი აზრით არის ნამდვილად ისტორიული დღე, იმიტომ რომ ჩვენ შევძელით საბოლოო ჯამში მიგვეღწია შეთანხმებისთვის
და მიგვიღო დოკუმენტი, რომელიც რეალურად საქართველოში საომავლოდ ცვლის არჩევნებს და არჩევნებს გახდის ბევრად უფრო სანდოს და ბევრად უფრო გასაგებს ჩვენი მოქალაქეებისათვის. ყველაზე მთავარი არის ის, რომ მეც და ალეკო ელისაშვილი ვთვლით, რომ ჩვენი ამოცანა, რისთვისაც შემოვედით პარლამენტში, პრაქტიკულად ჩვენ შევასრულეთ და შევასრულეთ ძალიან კარგად, იმიტომ რომ ეს ცვლილებები რეალურად როდესაც არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, თვითმართველობის არჩევნებს გულისხმობ, თუ ვადამდელი არჩევნები იქნება, თუ 24 წელს არჩევნები, როცა არ უნდა ჩატარდეს ეს საარჩევნო დღე, არჩევნების დღე იქნება ბევრად უფრო გამჭვირვალე, იქნება ბევრად უფრო გასაგები და ბევრად უფრო უკეთესი ვიდრე აქამდე ყოფილა. და რატომ? იმიტომ რომ ეს ცვლილებები ითვალისწინებს ყველაზე მთავარს. ელექტრონული მთვლელი მანქანების შემოტანას პირველ ეტაპზე ნაწილ უბნებზე და შემდეგ მთელ საქართველოში, რეგისტრაციას ანაბეჭდის საშუალებით, რაც გულისხმობს, რომ ეს ყბადაღებული თემა კარუსელები საბოლოოდ დაიხურება. ასევე რა ძალიან მნიშვნელოვანია, 10% სავალდებულო გადათვლა. ეს რას ნიშნავს? რომ სავალდებულო მთელ საქართველოში 365 უბანი დაახლოებით სავალდებულო წესით გადაითვლება, რაც პრინციპში უკვე გამორიცხავს იმის შესაძლებლობას, რომ ვინმე სადმე რაღაცა გაყალბებაზე იფიქროს, იმიტომ რომ ასეთი მასშტაბის გადათვლა თავისთავად დააზღვევს ამ პროცესს და ეს გადათვლა მოხდება არა ერთი თვის და ორი თვის მერე, არამედ მაქსიმუმ 6 დღის ვადაში არჩევნების ჩატარებიდან. ეს და სხვა ყველა ცვლილებები, რაც ამ კანონპროექტით არის გათვალისწინებული, არის ნამდვილად ჩემი აზრით რევოლუციური და რაც მთავარია, ახალ პოლიტიკურ ძალებს, ახალ პოლიტიკურ ლიდერებს შესძლე მისცემ საშუალებას, რომ მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ პროცესში. ამ ცვლილებების თანახმად თბილისში ბარიერი იქნება 2.5%, თვითმართველ ქალაქებში ასევე 2.5%, სადაც მიმართება იქნება 1:4-თან პროპორციული სისტემის სასარგებლოდ, ხოლო დანარჩენ საქართველოში ბარიერი დაიწევს 3%-ამდე, მუნიციპალიტეტებს გულისხმობ. ასე რომ ეს ყველაფერი მთლიანობაში შემდგომ არჩევნებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, როცა უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები, გახდის ჩვენი მოქალაქეებისთვის ბევრად უფრო სანდოს და რაც მთავარია, არჩევნების გამო ამ ქვეყანაში უნდა დავასრულოთ ერთმანეთისადმი დაპირისპირების და პოლიტიკური კრიზისის შესაძლებლობა. არჩევნები აღარ უნდა იყოს პოლიტიკური კრიზისის გამომწვევი. ეს არის მთავარი ამოცანა, რის გამოც ჩვენ შემოვედით პარლამენტში და ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, რომელიც დღეს უკვე დაინიცირდება და სულ მალე იქცევა კანონად. იმასაც ვიტყვი, რომ წინ გვაქვს კიდე განხილვების დაახლოებით 2 თვე, რაც არ გამოურიცხავს კიდე უფრო გაუმჯობესებას ამ კანონმდებლობის. ჩვენ ვიცით, რომ არასამთავრობო სექტორს აქვს კიდე რაღაც მოსაზრებები, დიპლომატიური წარმომადგენლების ჩართულობა იქნება, რა თქმა უნდა, გაგრძელდება ამ პროცესში. ჩვენ დაველოდებით ეუთოოდირის რეკომენდაციებს, რომელიც ახლა უნდა ჩამოვიდეს და ასევე ამ კანონპროექტს დავაგზავნით და დაველოდებით მათ საბოლოო რეკომენდაციებს. თლიანობაში ჩვენ ამას კანონად ვაქცევთ მხოლოდ მაშინ, როდესაც სრული კონსენსუსი ამ დოკუმენტთან დაკავშირებით იქნება, არა მარტო ჩვენს და ქართულ ოცნებას შორის, არამედ თლიანად საზოგადოებაში. ყველას უნდა გავაგებინოთ, რომ ეს ცვლილებები რეალურად არის გარდამტეხი და შეცვლის ჩვენი ქვეყნის პერსპექტივას, იმიტომ რომ არჩევნები არის ფაკუთხედი და არჩევნები არის საფუძველი დემოკრატიის. დღეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ ის, რისთვისაც შემოვედით პარლამენტში, რის გამოც მოვაწერეთ დოკუმენტს ხელი, რეალურად ინიცირდება, უნდა დაინიცირებოდეს გუშინ, მაგრამ ერთი დღე გადასტომა გვაპატიათ, ინიცირდება დღეს და ეს იქცევა აუცილებლად კანონად. ეს იყო ჩართვა პარლამენტი და როგორც მოვისმინეთ, საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტი უკვე მზად არის. დოკუმენტი, როგორც გავიგეთ, ასევე გადაიგზავნება ვენეციის კომისიაში. დღეს მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ოპოზიციას კიდევ ერთხელ მოუწოდეს, რომ შევიდნენ პარლამენტში და ჩაერთონ აქტიურ საკანონმდებლო საქმიანობაში.
განვაგრძობთ გამოშვებას. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ვიზიტი ოფიციალურად დასრულდა. შარლ მიშელმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ცოტა ხნის წინ დატოვა. ის ევროკავშირის ელჩმა და ოფიციალურმა პირებმა გააცილეს, გაკეთდა პირველი შეფასებები ვიზიტის მნიშვნელობაზე. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ვიზიტი იყო უაღრესად დროული, შინაარსიანი და თავად ის ფაქტი, რომ ის უშუალოდ იყო ჩართული შიდა პოლიტიკური პროცესების, მოწესრიგების პროცესში, მიანიშნებს იმას, თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ევროკავშირი ქვეყანაში სტაბილურობას, ქვეყნის სტაბილურ განვითარებას. ევროკავშირი არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული და ძლიერი მხარდამჭერი ყველა ამ პროცესში და რა თქმა უნდა ისინი არიან ძალიან დაინტერესებული, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც არის ამ პროცესში ჩართული, მოძებნოს საშუალება პოლიტიკური დიალოგის და დეესკალაციის საშუალებით გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. President of the European Council. მიშელის 24-საათიანი ვიზიტი საქართველოში ძალიან აქტიური იყო. შეხვედრების დროს განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობას. პრეზიდენტმა ნათლად დააფიქსირა, რომ შეშფოთებულია საქართველოში შექმნილი პოლიტიკური კრიზისით. მან ითავა მხარეებს შორის პოლიტიკური დიალოგის ახალი ენერგიით განახლება. შარლ მიშელი პირადად გაეცნო ვითარებას გამყოფ ხაზთან, ჰუმანიტარულ მდგომარეობას და იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც ადგილობრივი მოსახლეობა დგას. მან კიდევ ერთხელ დაადასტურა ევროპის პოზიცია, რომ აუცილებელია იქ გაძლიერდეს მონიტორინგი. ის მისია არა მარტო უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის, არამედ მოლაპარაკების განახლებისა და ჰუმანიტარული ვითარების გამოსწორებისთვის. ბოლოს მინდა მკაფიოდ დავაფიქსირო, რომ ეს ვიზიტი იყო წინ გადადგმული ნაბიჯი. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი ირაკლი ღარიბაშვილს თანამდებობაზე დანიშნას ულოცავს, როგორც ოფიციალურ მილოცვაში აღნიშნული პანდემიით გამოწვეული სირთულების მიუხედავად, უნგრეთ საქართველოს ურთიერთობების სწრაფად ვითარდება. ნებამომეცით მოგილოცოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშნა, მოხარული ვარო პანდემიით გამოწვეული სირთულების მიუხედავად, უნგრეთ საქართველოს ურთიერთობების სწრაფად ვითარდება. დარწმუნებული ვარ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთპატივისცემასა და მეგობრობაზე დაფუძნებული თანამშრომლობის გაღრმავება ორივე ის ინტერესია. გარწმუნებთ, ჩემი მთავრობა მომავალშიც დარჩება საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ სწრაფვის ერთგულ მხარდამჭერად, აღნიშნულია ოფიციალურ მისალოდ წერილში. ირაკლი ღარიბაშვილს მთავრობის მეთაურის პოსტზე დაბრუნებას ყაზახეთის პრემიერ-მინისტრიც ულოცავს. ამ მნიშვნელოვან თანამდებობაზე დანიშნა თქვენს მაღალ პოლიტიკურ ავტორიტეტსა და პროფესიონალიზმს ადასტურებს. ოფიციალურ მისალოდ წერილში ასკარ მამინი გამოთქვამს რწმენას, რომ ორი ქვეყნის მთავრობებს შორის მეგობრული ურთიერთობა და თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსით კიდევ 461 ადამიანი დაინფიცირდა. ქვეყნის მასშტაბით 22900 ტესტი გაკეთდა. რაც შეეხება განკურნების დინამიკას, COVID-19 163 ადამიანმა დაამარცხა, გარდაიცვალა კიდევ 12 ინფიცირებული. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 2.1%-ია. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი.